ჯერ კიდევ მცირეა კვლევები COVID ინფექცია რა გავლენას ახდენს რეპროდუქციულ სისტემაზე, თუმცა შეგვიძლია ვისაუბროთ გარკვეულ ცვლილებებზე. ყველაზე ხშირი პრობლემები გინეკოლოგიური მხრივ რაც ხდება, ეს არის არარეგულარული მენსტრუალური ციკლი, ციკლებს შორის სისხლიანი გამონადენი, შემცირებული მენსტრუაცია ან გახანგრძლივებული, ასევე ხშირია კლიმაქსის შემდგომ პერიოდში სისხლიანი გამონადენი და ვაგინალური ინფექციების გამწვავება. ამ შეკითხვას ხშირად გვისვამენ პაციენტები. გარკვეული გავლენა აქვს რეპროდუქციულ სისტემაზე COVID ვაქცინას. კერძოდ, შეიძლება გამოიწვიოს ციკლის დარღვევები, თუმცა ეს დროებითია და არ გვხვდება ისე ხშირად. Пациентებს რეკომენდაციას მივცემდი, რომ უფრო ჯანსაღად იცხოვრონ, იარონ ფეხით, ან ივარჯიშონ 30 წუთის განმავლობაში მაინც დღეში, მიიღონ სწორი რაციონით გაჯერებული საკვები, მაგალითად მწვანე ბოსტნეული, ხილი, რძის პროდუქტი, ჩირი და რაც თავარია, დროულად მომართონ ექიმს, თუ შენიშნავენ ნებისმიერ უჩვეულო სიმპტომს, მაგალითად ციკლის დარღვევებს, ლიბიდოს დაქვეითებას, ინფექციების გამწვავებას, რაც თავარია, გისურვებთ ჯანმრთელობას.